Ciao a tutti! Salam ikvelas, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ბაზმანის არხზე. მეგობრებო, გრძელდება ჩვენი ბირთი დონის ვიდეო გაკვეთილები, როგორც ბევრმა თქვენთაგან მოყვე შეამჩნია, მასალა ნელ-ნელა რთულდება. მთავარია არ დაკარგოთ მოტივაცია და იფიქროთ, რომ სირთულეებიც მარტივად გადაილახება, თუ გააძლიერებთ მეცანიობას და რა თქმა უნდა გასული მასალის გარდამეორებას, ასე რომ არ შეგეშინდეთ. Როგორც უკვე შეგპირდით, დღეს დღევანდელი ვიდეო იქნება ისევ კონდიციონალე პრეზენტეზე, ანუ აცმყო პირობის დროზე, მაგრამ ეს იქნება მეორე ნაწილი, ანუ დღეს განვიხილავთ არაწესიერ ზმნებს, განსაკუთრებულ სიტუაციებს და მოკლედ უფრო გავაღრმავებთ ცოდნას ამ თემასთან დაკავშირებით. თუ არ გაქვთ ნანახი თქვენ წინა ვიდეო, სადაც მე ვუსვნით ძირითად წესებს, რაც არის კონდიციონალე პრეზენტეზი, აუცილებლად გადავიდეთ YouTube-ზე, ჩაწერეთ ბაზმანი და მოძებნეთ გაკვეთილი, რომელსაც ქვია ir კონდიციონალე პრეზენტე. B1 დონის გაკვეთილების კრებულშია მოკლედ ეს გაკვეთილი. Მოკლედ, დრო აღარ დავკარგო და გადავედით პირდაპირ ახსნაზე. გადავიმეოროთ ეს კონკრეტული თემა, იმისთვის რომ უკეთესად გავიგოთ ახალი მასალა. Მოკლედ, მეგობრებო, როგორც ჩვენ წინა ვიდეოში ვთქვით, il condizionale presente აცმყო პირობითი დრო გამოიყენება ძირითადად 4 შემთხვევაში. Პირველი, როდესაც საუბარია სურვილზე, ანუ რას ვისურვებდი, მეორეა, როდესაც ვაძლევთ რჩევას ადამიანს, მესამე გამოყენება არის სიტუაცია, რომელიც ან მოხდება, ან არ მოხდება და მეოთხე გამოყენება გახლავთ თავაზიანი მიმართვა. თქვენ ალბათ მეტყვით, როგორც ეს წინასაც გითხარით, თავაზიანი მიმართვაზე ჩვენ ხო უკვე ვისწავლეთ სხვანაირი დროებიო, ეს ასეა, მაგრამ ისწორეთ, რომ il condizionale presente ყველაზე ლამაზი და ყველაზე თავაზიანი მიმართვა ყველა მიმართვას შორის. Ასე რომ თქვენ შეგიძლიათ გამარტივებულადაც გამოიყენოთ, როგორც უკვე ვისწავლეთ, მაგრამ შეგიძლიათ ასე ლამაზად ისაუბროთ კონდიციონალე პრეზენტაშიც. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო მიეძღვნება არაწესიერი ზმნებს და გამონაკლისებს. დავიწყოთ პირდაპირ გამონაკლისი სიტუაციებით. ანუ ისეთი ზმნები, რომლებიც ანუ თვალ არაწესიერიც არ არის, ასე ვთქვათ, არ იცვლება ბევრად არაფერი, მაგრამ აქვს მაინც თავისი particolarità, ანუ რაღაც პატარა განსხვავებული დეტალები. მაგას გულისხმობ. Როგორც თქვენ იცით, ჩვენ ფუტურა სემპლიჩი, როდესაც ვისწავლეთ, იქ ძალიან ბევრი წესი იყო მართლწერასთან დაკავშირებით. ყველა ზმნას ზოგს ემატებოდა რამე რაღაცას ფუძეში, ზოგს აკლდებოდა და იცით მოკლედ, რომ მართლწერა იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფუტურა სემპლიჩის დროს. იგივენაირად არის კონდიციონალე პრეზენტეშიც. წესი ნომერი 1. Მეგობრებო, ყველა ის ზმნა, რომელიც მთავრდება კარეზე ან გარეზე, დაიმატებს ჩისა და ჯის შემდეგ აკა ასოს, ანუ ქართულად რო ვთქვათ ჰ ასოს, რომ უფრო ჟღერადი იყოს. რას გულისხმობ გავაკეთოთ პირდაპირ მაგალითი. მაგალითად, ზნა პაგარე, გადახტა. პაგარე. Როგორ იქნებოდა კონდიციონალე პრეზენტაში? ამ შემთხვევაში აღარ გაგახსენებ დაბოლოებებს, იმიტომ რომ ჩვენ ეს წინა გაკვეთილზე ძალიან კარგად ავხსენით. ისე ვიმეორებ, აუცილებლად ნახეთ წინა ვიდეო, თუ ჯერ არ გინახავთ და შემდეგ გააგრძელეთ ამ ვიდეოს ყურება. დავიწყოთ პირდაპირ უხლება. იო პაგერეი. Როგორც ხედავთ, აქ ჯის შემდეგ დაემატა H ასო, ინგლისური H, იტალიური AK და ქართულად H ასო და აუცილებლად გაითვალისწინეთ ეს დეტალი, როდესაც წერთ ხოლმე უღლებას. Tu pagheresti. Შენ გადაიხდიდი. Lui pagherebbe. Noi pagheremmo. Voi paghereste. Loro pagherebbero. Ანუ უღლებისას ყველგან სადაც ნახეთ G ასო, შემდეგ დაჭდა H, ასე ვთქვათ I H ასო ქართულად და შეიცვალა ოდნავ ზმნის უღლება. გავაკეთოთ კიდევ სხვა მაგალითი. ამ შემთხვევაში ზმნა პრეგარე, ისიც გარეზე მთავრდება და იგივე იქნება მექანიზმი ძალიან მარტივად. Io pregherei. Მე ვილოცებდი. Tu pregheresti. Lui, lei pregherebbe. Noi pregheremo, voi preghereste, loro pregherebbero. Ახლა რა შეიძლება ზნას, რომელიც გარეზე მთავრდება, ყველაზე მარტივი მაგალითი ჯოკარე, თამაში. აქ ამ შემთხვევაში როგორც უკვე გითხარით, იგივეა წესი, კარეზე და გარეზე დასრულებული ზნები ყველა ამ წესს დაექვემდებარება. Giocare არის ერთ-ერთი მათგანი და უღლება იქნება. Io giocherei. Და დააკვირდით სად დაემატა აკა ასო. Tu giocheresti. Lui, lei giocherebbe. Noi giocheremmo. Voi giochereste.
loro giocherebbero. Ისინი ითამაშებდნენ. Ახლა მოდით გავაკეთოთ რამდენიმე წინადადება, რომ ეს ყველაფერი უფრო მარტივად გასაგები იყოს. მაგალითად. Vuoi venire con me al cinema? Pagherei io. Vimeorep. Vuoi venire con me al cinema? Pagherei io. Chi invece mi ha detto che siamo qui da Kinoshi, mega da vichtidi. Hanno scesso lo momento situazione di Aksaubari. Portiamo anche i bambini con noi, giocherebbero insieme. Portiamo anche i bambini con noi, giocherebbero insieme. Bavshebit avevano centan ertat, ertat itamashebdnen. Aka c'è stata la situazione a Saubari. Meolet, e se chi ha fatto, se ti sei visto un club, Meolet, tardeva giareze an ciareze. Am shem tkhovashi pirveli situatsiidan ganskhovebit, pirikit ertiaso gamuaklodeba pudzes da chisa da gis shemdeg iaso gakreba. Aso tvkat gadaxteba iasos. Nakhod pirdapir uglebashi. Pirveli zna ikneba cominciare, dazreba. Io comincerei. Dagvedit uglebas. Tu cominceresti. Lui, lei comincerebbe. Noi cominceremmo, voi comincereste, loro comincerebbero. Amshem tkhovashi rogorc daakvirdit iaso saertot gakra uglebidan da gadaakhta asot vkvat am nazils. Ase rom martsceras megobreba miaktsia zalyan didi quratqeba, imetom rom es patara detalebi tsvlis absoluturat sitqvis mishnelobas, droebs da mogle zalyan didi quratqeba saqiro. Kide sva zna gavaketot igive aso tvkat kategoriis, magalitad zna manjare, chama. Am shemtkhovashi zna mtavdeba jareze, da ikvimdebareba ukve nakhsenebs ts da ikneba shemdegi ughleba. Io mangerei. Rogorc khairat akats gakra iaso, ar aris ise rogorc saqis formashia. Tu mangeresti. Lui, lei mangerebbe. Noi mangeremmo. Voi mangereste, loro mangerebbero. Ახლა კი გავაკეთოთ ფრაზები, რომ ეს მასალა უკეთ ავითვისოთ. Mangerebbe una fetta di torta? Mangerebbe una fetta di torta? Ისურვებდით, მირთმევდით, უფრო სწორად, ტორტის ნაჭერს. ამ შემთხვევაში თავაზიანად მიმართავ ამ ადამიანს და ვეკითხები, მირთმევდა თუ არა. სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Ho fretta. Parcheggeresti la mia macchina? Ho fretta. Parcheggeresti la mia macchina? Mechkareba. Shemtkhovit khoma gaacherebdit, khoma daaparkingebdit chems mankanas. Am shemtkhovashits tavaziane mimartva, vekitkhvebi zrdilobianat daaparkingebda tu ara chems mankanas. Ak tavari aris isave meorep martsqeras miaktsiot quratqeba. გადავიდეთ ახლა რასაც ქვია არაწესიერ ზნებზე, ანუ ისეთ ზნებზე, რომლებიც ფუძეს იცვლის. პირდაპირ ახლა გეტყვით მეგობრებო, სანამ ძალიან მალე გადავალ ახალ ტიპის ზნებზეც, ამ ვიდეოს ბოლოს რა თქმა უნდა იქნება სავარჯიშო, ორი სავარჯიშო ქართულ ენაზე. თქვენ რა თქმა უნდა უკვე იცით, რომ ამ სავარჯიშოზე პასუხები უნდა დამიტოვოთ აქ YouTube-ის ქვეშ კომენტარებში. მე აუცილებლად გადავხედოთ თქვენს კომენტარებს და გაითვალისწინეთ, რომ სრულად დამიწერეთ ხოლმე პასუხი ცალ-ცალკე კომენტარში. ძალიან ხშირად იმდენად სწორად მიწერთ ხოლმე გრამატიკულად პასუხებთ, მაგრამ სამწუხაროდ მართლწერაში არის ხოლმე ყველაზე ხშირად შეცდომები. ასე რომ თქვენს პირად ინტერესშია, რომ აუცილებლად რაც შეიძლება მეტი რამ დაწეროთ და გრძელი იყოს ფრაზა, რომ მეტი შეცდომა, ასე ვთქვათ, ვიპოვო მე, რომ შემდეგში გაითვალისწინოთ. გადავიდეთ მოკლედ ახლა არაწესიერ ზნებზე. დავიწყოთ ზნა ფარე. ფარე მოგახსენებათ, ყველა დროში არაწესიერია და ნუ ამ შემთხვევაში არც ის იყო გამონაკლისი. ზუნა ფარე როგორ იქნება უღლებაში? გადაწყვიტო, ეს პატარა დეტალები მოკლედ არ გითხრათ, ამ შემთხვევაში არ შეიცვლება, ანუ არ არის საჭირო ამდენ დეტალში ჩასვლა. პირველი ორი წესი გაითვალისწინეს, რაც მართლა მნიშვნელოვანია. ახლა კი ყველა არაწესიერი ზმნას, რასაც ახლა გეტყვით, არ დაუწყოთ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული არაწესიერობის ძებნა, უბრალოდ დაიმახსოვრეთ ისე, როგორც არის. Io farei. Me cavacchetti abdi. Tu faresti. Lui, lei farebbe. Noi faremmo. Voi fareste.
loro farebbero. Assolutamente ceizuala, come si chiama, uleba, arazze serie esna. Cavaketot magalitebi. Io farei tutto per te. Io farei tutto per te. Mi sento ovella per scavagetti, anu, c'è stata la situazione, mi sento così. Quando ho detto che devo scendere in gimnasio, magari te zna dare, mi sema, mi odeba. Io darei, tu daresti, lui, lei darebbe, noi daremmo, voi dareste, loro darebbero. E si sarà se si è risnata, se vedi, ma sorete. Magari ti cavo che tot. Laura darebbe la vita per te. Laura darebbe la vita per te. Laura, se tu si sosfresca, da stmob da se tu ti si sosfresca, irebda. Am sento che c'è stata la situazione di Saubari, da Ponda, Alba te lo quattro in tutto nat sohte bit come Rodisaris, Nandula Dlamazi Italia Ritnat come Praza, Rodisaris, Marti Vad, Shed Geneli Praza, Elementarule Situabit. Tu da picte bit indenat Dlamazi Italia Urena, da indenat Dlamazi Shades Leba, it was nevis meri Praza, Astoret Esr Tuli Drobi Gochmare Bai Mashiron, Gansa Kutrabuli, Setquat Hibli Mutet Prazas, Am Lamazi Drobis Kamaka Nevita, Serum Chemi Didir Cheva Ikneva, Megobrebo, Gansa Kutrabit, Odidi Kuratrava Miakzie, Ovela დროს, რასაც ახსნით დღეიდან შემდეგ, იმიტომ რომ ეხლა უკვე დავიწყეთ მართლა რთული მასალის ახსნა. გადავიდეთ კიდევ შემდეგ ზნაზე, რა თქმა უნდა, ანდარე, ყოველთვის როგორც ყოველსა წესიერია ამ შემთხვევაშიც. იო ანდრეი, როგორც ხედავთ, აქ საერთოდ გაქრა შუახმოვანი და გადაიფა პირდაპირ და არ იფრო უხეში ჟღერადობა. იო ანდრეი, თუ ანდრესტი, ლუი, ლეი ანდრებე. Noi andremmo, voi andreste, loro andrebbero. Frase cavolo che c'è stata amici. Ragazzi, io sono molto occupata. Andreste voi a ritirare i documenti? Prime ore. Ragazzi, io sono molto occupata. Andreste voi a ritirare i documenti? Მეგობრებო, ასე ვთქვათ, ძალიან დაკავებული ვარ. თქვენ ხომ არ წახვიდოდით შემთხვევით, ასე ვთქვათ, დოკუმენტების გამოსატანად? ამ შემთხვევაში თავაზიანად თხოვს რამდენიმე ადამიანს, ანუ მრავლობით რიცხვს, შეძლებდნენ თუ არა წასვლას და ასე ლამაზად გამოვიყენეთ il condizionale presente. Venire, როგორც ყოველთვის გამონაკლისია, გადავიდეთ პირდაპირ უღლებაზე. Io verrei, tu verresti. Lui, lei verrebbe, noi verremmo, voi verreste, loro verrebbero. Se sapessi casa, verresti a casa di Giulia? Verresti a casa di Giulia? Mochvido di Giulia Sarci, se sa delle blobba se che trovano, mochvido di Tuara. Meore frase cavaghetot. Verrei volentieri, ma non posso, sono impegnato. Verrei volentieri, ma non posso, sono impegnato. Siamo un bit amovitoti, magra marcia mitzlia, verz amovali, dorm da cavebulio. Zogadat verreis da vorreis, xia durem homert, ma ne ci da, ora trova mi akziet. Verrei aris movitoti, vorrei aris visurvebdi. Mi volt maliam zunazet. Zvna sapere, codna, am shemtkhovashi tkhamonaklisi da aradzeseria. Io saprei, me mezzodineboda. Tu sapresti, lui saprebbe. Noi sapremmo, voi sapreste, loro saprebbero. Magalitin, saprebbe dirmi che ora è? Saprebbe dirmi che ora è? Che ciodineboda romeli satia, anu ak tavazienat mimartot adamiase, icit tuara romeli satia.
კიდევ ერთი არაწესიერი ზნა გახლავთ დოვერე. თუ ძალიან ბევრი ინფორმაცია უცბად ახლა ვიდეოს ყურების დროს, დააპაუზეთ მეგობრებო და ასე ვთქვათ, 2 წუთის შემდეგ გააგრძელეთ ყურება. ვიცი რომ შეიძლება ბევრი ზნა იყოს ერთად და ცოტა დატვირთული გამოვიდეს ეს ვიდეო გაკვეთილი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ სად გავექცევით ამ არაწესიერ ზნებს ყველა სასწაულია. Da ცოტა პაუზებით უყურეთ ვიდეოს და კიდევ ერთი რჩევა, პირველ რო ნახოთ ხოლმე ვიდეოს და თუ თქვენ გაქვთ თქვენი რვეული და თუ იწერთ ამ ყველაფერს, როდესაც დაასრულებთ ერთი დღის შემდეგ დაახლოებით, უბრალოდ ყურსას მენებით მოусმინეთ ვიდეოს, ისე რომ არ უყუროთ და არაფერი არ დაწეროთ. უბრალოდ რომ რაც უკვე ისწავლეთ და იმეცადინეთ, ანუ სმენით კიდევ ერთხელ გაიგონოთ ყურების გარეშე. Სულ რამდენიმე ზნა დაგვრჩა, მაგალითად ზნა დოვერე, ვალდებულება. ესეც რა თქმა უნდა არაწესიერია. Io dovrei, tu dovresti, lui, lei dovrebbe, noi dovremmo, voi dovreste, loro dovrebbero. Მაგალითად. Dovresti studiare di più. Dovresti studiare di più. Უფრო მეტი უნდა იმეცადინო. ანუ ამ შემთხვევაში რჩევას ვაძლევ ადამიანს, ანუ კარგი იქნებოდა თუ მეც იმეცადინებდი, ასე ვთქვათ. მეორე ფრაზა იგივე ზნაზე. Sei una brava persona, dovrebbero prendere l'esempio da te. Sei una brava persona, dovrebbero prendere l'esempio da te. კარგი ადამიანი ხარ, შენგან უნდა იღებდნენ მაგალითს. იღებდნენ, ანუ შესაძლო სიტუაცია. Გადავიდეთ კიდევ სხვა ზმნაზე, რაც გახლავთ ვოლერე და აქ იყავით ახლა ყურადღებით, რას გულისხმობდი. ზოგადად კონდიციონალე პრეზენტეს მეპირადად ყველაზე ხშირად ვიყენებ ვოლერე, დოვერე და პოტერეს გამოყენებით. ანუ როდესაც ვამბობ დავუშვათ ვორეი, ვისურვებდი, ან თუნდაც თავაზიანად როდესაც მინდა ვინმეს რამე უთხო, აი შევედი მაღაზიაში მაგალითად და ვეუბნები. ვორეი საპერესი ავეთე და მე ვეუბნები მოკლედ რასაც ვეძებ. ვისურვებდი გამეკო, ზრდილობიანი მიმართვა გახლავთ ეს კონკრეტული და დაიმახსოვრეთ. Io vorrei, მე ვისურვებდი. Tu vorresti, შენ ისურვებდი. Lui vorrebbe. Noi vorremmo, voi vorreste, loro vorrebbero. Magalitat. Vorrei partecipare al concorso. Vorrei partecipare al concorso. ვისურვებდი კონკურსში მონაწილეობის მიღებას. გადავიდეთ კიდევ ბოლო, უბრალოდ ბოლო ზმნაზე, რაც გახლავთ პოტერე, შესაძლებლობა. Io potrei, tu potresti, lui potrebbe, noi potremmo, voi potreste, loro potrebbero. Magalitat. Anna potrebbe sapere la risposta. Anna potrebbe sapere la risposta. Anna შესაძლოა იცოდეს სწორი პასუხი. ამ შემთხვევაში შესაძლებლობაზეა საუბარი, ანუ ან ეცორინება, ან არ ეცოდინება. მეგობრებო, ახლა უყურეთ, ახლა ნახეთ ეკრანზე გამოჩნდება ორი სავარჯიშო, კარგად დააკვირდით. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს ძალიან ბევრი მასალაც არ მოგაწოდეთ ერთიანად ერთ ვიდეოში. იმის იმედი მაქვს, რომ უკვე ნანახი ჰქონდათ თქვენ კონდიციონალი პრეზენტეს პირველი გაკვეთილი, ასე რომ ძალიან რთულიც არ იქნებოდა ეს ყველაფერი ერთიანად. შემდეგ ვიდეო შევძლებდი იყოს უფრო მსუბუქი, გავაკეთოთ ლექსიკური ვიდეო, ასე რომ ცოტა შევისვენოთ გრამატიკის სირთულებისგან ერთი გაკვეთილით. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ უყურეთ მეგობრებო ამ ვიდეოს. არ დაგავრცელეთ არქის გამოწერამისთვის, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეო გაკვეთილები, რომ დატოვოთ კომენტარები და მოიწონოთ ეს ვიდეო, თუ თქვენთვის საინტერესო იყო. Ciao a tutti.